ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურისთვის ოზურგეთში მერობის დამოუკიდებელი კანდიდატის მხარდასაჭერი აქცია მსვლელობა გაიმართა. აქციის მონაწილეთა მთავარი მოთხოვნა 12 ნოემბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურის მშვიდობიან გარემოში ჩატარება იყო. კონსტანტინე შარაშენიძის მხარდამჭერი აქცია ლოზუნგს არა გაყალბებას ატარებდა. დამოუკიდებელი კანდიდატის განცხადებით ქართული ოცნების კანდიდატი ბეგლარ სიორიძე ოზურგეთს არ უნდა. კაცი რომელსაც ქვია ბეგისიორიძე არავის არ უნდა ოზურგეთში არცერთ ადამიანს და ძალით დაშინებით მოტყუებით შანტაჟით მოსყიდვით კაცმა რომელმაც ქალაქის მერი იყო დაახლოებით 3-4 წელი ქალაქში წააგო პირველ ტურში პირველ არჩევნებზე წააგო მეორე არჩევნებზე პირველ ტურში წააგო და ხალხი რომელსაც ქვია ოზურგეთელები ვერ აიტანს ამას ვერ შეეგუება ურულები ვერ აიტანს ამ სიტყვებს. ჩვენი მოთხოვნა არის არა ძალადობას, არა გაყალბებას, არა დაშინებას, არა ამომრჩევლების მოსყიდვას და არა ბეგლარ სიორიძეს, რომელიც არის მიუღებელი პიროვნება ოზურგეთის რეალობისთვის, მიუღებელია ოზურგეთელი ამომრჩევლისთვის, მიუღებელია ოზურგეთის მოსახლეობისთვის და ჩვენ გვყავს ღირსეული კანდიდატი ბატონი კონსტანტინე შარაშენიძე,